მე ვარ საბა ჩინჩალაძე, მეტყევე სამცხე-ჯავახეთიდან. მე ვარ ალეკ ვარღვლიანი, მეტყევე სამეგრელო ზემო სვანეთიდან. მე ვარ ლაშა ჩხარტიშვილი, მეტყევე გურიიდან. რას აკეთებს უშუალოდ მეტყევე ხალხისთვის და ბუნებისთვის? ეს არის პროფესია, რომელიც ინარჩუნებს ჰარმონიას ბუნებას და ადამიანს შორის. აქ დამხვდა დიდი გამოცდილების მქონე გუნდი, რომლებიც უკვე წლები ამ საქმეში არიან და მე ვცდილობ, რომ ყოველდღიურად ავიღო მათგან მაგალითები ან რაღაც ახალი ვისწავლო მათგან. მეტყევის სპეციალობა არის პროფესია, რომელიც იმ დონეზე შეგაყვარებს თავს, რომ შემდგომ მასზე თავის დანებება ძალიან ძნელია და ძალიან გაგიჭირდებათ. სოფლებში გასვლა ველზე და ურთიერთობა ეს არის ძალიან სასიამოვნო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში შენს პროფესიასთან, შენს საქმიანობასთან. ეს ყველაფერი არ არის მარტივი, არის რთული, მაგრამ ამ სირთულის გადალახვისთვის ძალას მაძლევს ტყის სიყვარული, ბუნების სიყვარული. იყო მეტყევე რთულია, მაგრამ საინტერესო. გავუფრთხილდი ტყეს, დაიცავი სიცოცხლე.